ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა საქართველოში დასასრულს უახლოვდება 25 აგვისტოს ქვეყნის მასშტაბით ანალოგური სიგნალი საერთოდ გაითიშება. საინფორმაციო შეხვედრა ანალოგური სიგნალის გათიშვამდე რამდენიმე დღით ადრე ყაზბეგის შემდეგ თიანეთის მუნიციპალიტეტშიც გაიმართა. რეფორმის პროცესში ჩართული მხარეები ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო, ციფრული მაუწყებლობის სააგენტო, კომუნიკაციების ეროვნული კომისია და ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის წარმომადგენლები ადგილობრივ ხელისუფლებას და მოსახლეობას შეხვდნენ. ციფრული რეფორმის მნიშვნელობის გარდა შეხვედრაზე ასევე ვისაუბრეს, თუ როგორ უნდა მოემზადოს მოსახლეობა ტექნიკური სიახლისთვის, როგორი ტელევიზორი, სეთ-ტოპ ბოქსი და ანტენა საჭირო ციფრული სიგნალის შეუფერხებლად მისაღებად. შეხვედრებზე მოხდა ტექნიკური საკითხების ვიზუალური დემონსტრირებაც. ჩვენ მოსახლეობას მივაწოდეთ ინფორმაცია, თუ რას ნიშნავს ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა, რა სიკეთე შეიძლება ამ პროცესით მიიღოს თითოეულმა ოჯახმა, მათ ვინც ღია ეთერი საშუალებით ღებულობდა დღემდე მაუწყებლობას. სხვა შორის აღსანიშნავია, რომ რეგიონებში მხოლოდ 3 ეროვნული მაუწყებელი არსებობდა და დღეს უკვე მათ ამამად შეუძლიათ მიიღოთ 25 ეროვნული მაუწყებელი. მნიშვნელოვანია უშუალო შეხვედრა მოსახლეობასთან და მიწოდება ინფორმაციის რეფორმის მნიშვნელობაზე. გავაცანით ის ტექნიკური საშუალებები, რაც არის საჭირო იმისთვის, რომ მიიღოს მოსახლეობა 25 აგვისტოს შემდეგ ციფრული სიგნალი უპრობლემოდ. შეხვედრებისას ნათლად გამოჩნდა, რომ საჭირო იყო ზუსტად პირისპირ შეხვედრით მიგვეწოდებინა ინფორმაცია მოსახლეობისთვის, მათთვის აგვეხსნა, თუ როგორ უნდა მოემზადნენ ისინი ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლისთვის.